Idina ივანიშვილის საქართველოს მთავრობას უჩივის მილიარდერის მიერ დაქირავებული კერძო იურიდიული ფირმას კადენის ადვოკატები უკვე სარჩელს ამზადებენ. ივანიშვილის მხარემ ბანკკარტაში 119 მილიონი ზარალი დაითვალა და ამ სარჩელით უკანონობის აღიარებას და ზარალის ანაზღაურებას ითხოვს. ადვოკატების თქმით, საქმე ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში გამოჩენის დღიდან დღემდე გატარებულ უკანონო ქმედებებს მოიცავს. Sarcelis teksti prezidentsa da justitsiis saministros ukve gadaegzamo da 14 dghis vadashi msoflio bankdan arsebul sainvestitsio davata ganxilvis saetashorisho tsentrsats gadaetsema. Firmas kadenma biznes ივანიშვილის sakhelit moamzada yuridiuli dokumenti. Ukanasqneli shetqobineba davis shesakhet. Es dokumenti davis datsqebas moastsavebs. Dava arsebobs biznes ივანიშვილსა და საქართველოს მთავრობას შორის, რომელმაც, როგორც მოგეხსენებათ, გასული წლის ოქტომბრიდან მრავალი პოლიტიკურად მოტივირებული უკანონობა ჩაიდინა ივანიშვილის მიმართ. ეს არის ფორმალურად აუცილებელი დოკუმენტი, რომელიც უნდა ჩაბარდეს მთავრობას, რათა დავა იქნეს დაწყებული. Ამ ფორმალური მოთხოვნის საფუძველზე, როგორც აღნიშნა ქალბატონმა მაიამ, ორი კვირის ვადა იქნა განსაზღვრული ადვოკატების მიერ მთავრობისათვის, რათა პირველი მთავრობამ აღიაროს ჩადენილი უკანონობა და მეორე ბატონი ბიძინას სამართლებრივ მრჩევლებთან ერთად დაიწყოს მოლაპარაკება ზიანის ანაზღაურების შესახებ. Არასაკვირველია, არავის არ აქვს ის ილუზია, რომ დღეს ეს მთავრობა ან პირველს გააკეთებს, ან მეორეს, მაგრამ ეს არის აუცილებელი პროცედურული ნაბიჯი, რომელიც საჭირო არის შემდგომი ეტაპების განსახორციელებლად. ამ ეტაპისათვის თანხის მოცულობა არ არის დაზუსტებული, ეს შესწავლის საგანია, მაგრამ ის რამოდენიმე ასეული მილიონი დოლარი